რა მარჯვენამ მოგიყვანა აქა შე ჯიშიანო შენა. ბონსაის სპეციალისტები ვაზს არ განიხილავენ ამ კულტურისთვის შესაფერის მცენარედ. ვაზის სტრუქტურიდან გამომდინარე, თითქმის შეუძლებელია მისგან კლასიკური ესთეტიკის მქონე ბონსაის მიღება. თუმცა ჩვენთვის საქართველოში მცხოვრებთათვის ვაზი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებს. ამიტომ წლების წინ გადავწყვიტეთ გვეცადა მათგან ბონსაების შექმნა და ამ ეტაპზე 10-მდე ვაზის ბონსაიზე ვმუშაობთ. მცენარე იმერეთიდან, ბაღდათიდან წამოვიღეთ. მაშინ ის უკვე გადაბერებულად ითვლებოდა. მგონი ჩვენთან თავს კარგად გრძნობს, რადგან წელს რამდენიც მოისხა, იმდენი არასოდეს მოუსხამს. სხვათა შორის, როდესაც ამ მცენარის ფოტოს სოციალურ ქსელებში გამოვაქვეყნეთ, რამდენიმემ ჩათვალა, რომ გამოსახულება ხელოვნური ინტელექტით იყო შექმნილი. იმედი მაქვს, ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ სკეპტიკოსები დარწმუნდებიან, რომ არავის მოტყუებას არ ვცდილობთ.